ის რაც მას გაუვიდა ფეხბურთის ფედერაციაში, როცა აქტიურად იყო ჩართული სუსი, მიმდინარეობდა დელეგატების დაშინევები და დაკავებებიც კი მოხდა, არნახული რამ იკადრეს იმისათვის, რომ ფეხბურთის ფედერაციის თავმჯდომარის პოსტზე აერჩიათ ლევან კობიაშვილი, არ ამგონია რომ რაგბისტებთან ეს გაუვიდეთ. საუბარია იმაზე, რომ რაგბში უნდა განხორციელდეს დიდი მოცულობით ინვესტიცია და ფეხბურთის ფედერაციის მსგავსად კალაძის უნდა, რომ ეს ფინანსები გაკონტროლდეს პირადად მის მიერ.